ვირუსების ხანაა და დამეთანხმებით, რომ ვიღაცები შედარებით სურუქად, ვიღაცები ძალიან რთულად იტანენ. ოჯახები წვება მაღალი სიცხეებით, ხველებით. და არ დაგებადეთ ეს კითხვა, რატომ ხდება ასე? რა არის იცით? ჩვენი იმუნიტეტი არის ერთადერთი, რაც გვაქვს ვირუსთან საბრძოლველი. და იმუნიტეტზე ზრუნვა საერთოდ ანიშნავს C ვიტამინს და თუნდაც თუთიის დალევას, თუმცა თითოეული მათგანი ძალიან კარგია მიმართულებაში. მე სულ ვამბობ ხოლმე, რომ იმუნიტი ლათინურიდან თარგმანში ნიშნავს წმენდას. თუ გინდათ რომ იმუნიტეტზე იმუშაოთ, პირველ რიგში უნდა დაკავდეთ ორგანიზმის წმენდი და პროგრამა მინიმუმი გაზაფხულზე და შემოდგომაზე უნდა ხდებოდეს. მერე უნდა შეივსოთ ფლორა, ეს არის ჩვენი ჯარი საზღვრები და სწორედ ეს არის ჩვენი იმუნიტეტი და მერე კი ბატონო, C ვიტამინი, ცინკია, ცილოვანი კვება, ომეგა 3-ია, სრულფასოვანი უჯრედული კვება და სიჯანსაღე გარანტირებულია.